Czechowicz. Czechowicz. Bardzo dobrze, bo to jest Michała, to jest Michała, ale to wygląda. No, to też chciał, że kiłku je daje co do bardzo. A prynę? To? To? Gdzie są dziś czynić listy, dzielcie robić kary dan? Ira to mi stał się w swimie, kiedy strzyna w swimie. Prejdan Szenia, Kramety Plus, Strynady, Kabaret, Lienar, ta mini kiedy August Lienar. To mi mamy się mógł wtedy, a ulewić od samych kresi. To i se ceremonią w kadrom obaryłka. Kardy, dobra, to jest stanowisz. Był. Ეს რეისი უკვე გავიარეთ, ეხლა ჩვენ გვინდა გადაჯდომა აი ამ რეისზე და ჯერ საჭიროა გავიაროთ აი ეს ერთი პასპორტჩეკი, პირველი პასპორტჩეკი და შემდეგ უკვე გადავალთ აი აქ ჩემს ტრანზიტს. დრო ბევრი გვაქვს და ხო, რამოდენიმე წლის წინ დავაწყდი აქ ერთ პრობლემას. კერძოდ საინფორმაციო ბიუროში სამწუხაროდ არ ვიცი ამათთვის სასიკავლოდ. მოკლედ საინფორმაციო ბიუროში ინგლისურად ვერავინ ვერ დამელაპარაკა, მეწურებით დიდინები და ერთი. აეროპორტი როგორც ხედავთ ძალიან ლამაზია, ძალიან. გაცილებით ჯობია ჩვენ აეროპორტს, სიდიდითაც დიდია, ისედაც ლამაზია. და აი ეს არის ჩემი საყვარელი ადგილი, აი მიყვარს ჩვენო, აი აქ ადრე მცენარეები ელაგა, ეხლა აღარ ელაგია და აი სადღაც იქ ვიჯექი ხოლმე, გავშლიდი ლეპტოპს და ეხლა გავშლიდები იქ და დავადებდები ჩემ რეისს. მანამდე შეიძლება შევიარო რამე ჰამბურგერს ან რაღაცას გამოკრა ხელი. მე რამდენი რაღაცაა, მაგარი რაღაცაა, მიშველებს აღარ. Power bank-ები Sony 55 ევროს საშინელი ფასები. Ара, უაზრობა აქ არაფერს არ ვიყიდით. Цავალ ჩემ პრაღაში და იქ ვიყიდი. რა უნდა გავიპასოთო? ვერიო. Ой, ლარიც ყოფილა. აი, ჩვენი ლარი. ოპს, შეიცვალა. 15 ლარი დავახურდავე 13 ლირაზე.
კურსი რაღაცა არ მომეწონა, მე მგონი ძალიან ნაკლები მომწეს. აი ეს არის ლირები 10 და აი აქ არის 3 ლირა კიდე უკვე რკინის, მოკლედ 15 ქართული ლარი დავახურდავე 13 ლირაზე. ეს იყო ჩვენი ვალუტის გადაცვლა და ეხა ავიხედოთ აი აქ საინფორმაციო დაფაზე თუ გამოჩნდა ჩემი რეისი. 06 საათზე და 15 წუთზე უნდა იყოს ჩემი რეისი და ჯერჯერობით არ ჩანს. პარიზია 06 და 15, კაირია კიდე, კაიროა 06 და 15-ზე. მე მომიწეს ცოტა მოცდა რომ გამოჩნდეს აქ ინფორმაცია. აი ბათუმიც არის მონში და არ ვიცი აი ამ 13 ლირად თუ მომივა რაღაცა, მასზე არა ვარ, ნახოთ ყოველ შემთხვევაში. ეს არის ჩემი შენაძენი თურქეთის აეროპორტში და თუ სიმართლე გაინტერესებთ, ეს ყველაფერი შევიძინე იმისთვის რომ Wi-Fi-ს პასვორდი მიიღო. ეს არის Wi-Fi-ს პასვორდი, ანუ ანახებთ თქვენ boarding bilets, თქვენ bilets ანახებთ და ამოგიბეჭდებიან უკვე შესაბამისად Wi-Fi-ს პაუზს. მოკლედ რაღაცა უნდა იყიდო ამათთან. ტურისტებს გამოადგება თავად რაღაც ცოტა სასარგებლო ინფორმაცია, რაღაცას იყიდია ეგ ნებისმიერ ბარში, არა აქვს მნიშვნელობა და ხოლმე Wi-Fi-ს პაუზა მოხდენ, მისცემთ თქვენ ბილეთს და ბილეთის შესაბამისად მას უფლება აქვს უკვე მოხდეს Wi-Fi-ს პაუზა. აი ამას, ეს არის access point-ის სახელი, ეს არის პასვორდი. აი აქ აუკრითავ connect with pin. რეკლამა ყველგან არის, დაუკეთოთ ეს რეკლამა და აუკრიფოთ. 3 ქრომბუქში არაფერი არ მიწერია ისეთი რაც მოსაპარია და ამიტომ კიდია მოკლედ რო ვთქვა. ხო, და რა თქმა ეს Wi-Fi გეძლება 1 საათით. მე წახვალ ისე ვიყიდი ერთ ბუქს და გაგიგზელებენ ისევ 1 საათით. მე მგონი ასეა ყოველ შემთხვევაში. ნახოთ მუშაობს თუ არა ვაფშე ამათი ინტერნეტი საერთოდ. ხო, მუშაობს. აი ჩვენი მიხეილ HD ჩავტვირთე თურქეთში სტამბულის აეროპორტში და გავაგზავნოთ ჭამა ცოტა მომში და ყველგან გიორგის სახე როგორ უნდა იყოს, ყველგან. ჰოლიკ, სტამბულში დაგინახე, ჰოლიკ. სადახარო? სტამბულშიო? ამდენი subscriber-ი მაქვს დაახლოებით 6157 მაქვს უკვე. ჩემ subscriber-ებს ყველგან მომწურდა, ყველგან მიხარია ხოლმე. შევიდეთ Michael Blaze-ზეც. აკაც გადავხედოთ რამდენი მომემატა. 3289. დიდი მადლობა ყველას, თვითონ თურქეთიდან, სტამბულიდან. მადლობა, მადლობა, მადლობა. რეისმა გადაიწია და ისე რომ წავედი ჩემი უფლებების შემლახავ ადგილას. ანუ წავედი სიგარეთის მოსაწევად კიდე. ამასობაში თურქეთში გათენდა თენდება. გათენდა თურქეთში. იგი ეწევი. არა, ამდენ მაგ ფარმაცევია, სულ მესამე ფერი უნდა მოუწიო, ეხა მეტი არა. და ალბათ 1 საათში, 7 საათსა და 15 წუთზე, ანუ 6 საათსა და 15 წუთზე მქონდა მე რეისი და 7 საათსა და 15 წუთზე გადამეწია, არ ვიცი რატო. მომინდება ნამდვილად არ არის, აქაც ძალიან ცხელა. დილა და უკვე დაახლოებით ალბათ 1
25 градуსი მაინც იქნება უკვე, მიუხედავად იმისა, რომ დილის 6 საათია. ახლა ზოგიძინოს, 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 ზოგიძინოს. ეს კი ნივა ჩვენს პაკეტში, აი რატომა პაკეტში. და ეს კი წერილების გალიაა, უბრალოდ იმიტომ რომ ოთახს არ აგავს. გალიაშია წერილთა ადგილი.
სწორედ აი ეს არის ეს არის ვალდავა რაღაცი და ვილოპ დავიარო აი ეს ციკაზე აი ეს არის სამეცნიერო კვარი like him quarry una yeah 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 tamam I think it's 20 minutes cool malta wa 20 minutes da tavio te ka ese historiu la tsetsi kaubot sanapios გამოდის ეს ისინი ახალხოსრა და ისე გავიარო ეს ისინი ძალიან მოწონს და დაბალოს როგორც ხარჯებს მოინახულებ და ხარჯებს ისტორიულ აქტებს ძალიან ბევრი ძალიან ბევრი მოძრაობს და შევეცდები ხალხსაც მანამდე დაგახვალ იღებდი და გავწევა Club Lavka. Сейчас туда пойдём. Я думаю, my opinion. Сюда? მას რაღაცა წელს უნდა იყოს აშენებული. ტურისტი ძალიან ბევრია, ძალიან ძალიან. გადავიღოთ რამოდენიმე სურათი. აშენებული ეს ხიდი საკმაოდ პოპულარულია. როგორც ხედავთ, ტურისტები ძალიან ძალიან ბევრი გადმოდის, მოძრაობს აი ამ ხიდზე და აქედან ძალიან ბევრ სუვენირებს შეგიძლიათ შეიძინოთ. ზოგი ხატარია, ზოგი ხატავს, შეგიძლიათ დაუძლეთ, დაგხატავენ.
და აი ეს არის ჩვენი მდინარე და ესე არ ვიცი ეს დრისტაუბენ მე მგონი კატერები ჰამბურგი ქვია ამ კატერს მეორეც მოვიდა დასადრისტავად და ესენი ალბათ საბგომებია როგორც ვთქვათ აი ქვევით ალბათ აბავენ აი აქ ამ კატერებს და ვერ მივხვდი მართლა დრიფტაუბენ ეს კატერები მე მგონი აი აქ შეგიძლიათ ჩაიფიქროთ სურვილი და ცხელი და ამბობენ რომ აგისრულდება არ ვიცი არ ჩამიფიქრია არ ცხელი არ გამიდია შეხედეთ კლიტეებია აქ სიმბოლურად გაკეთებული ანუ რაღაცა სურვილის ჩაფიქრება და ჩაკეტვასთან არის დაკავშირებული ანუ თუ ჩაიფიქრე წესით ჩაიკეტებასავით ეს შენი სურვილი აი აქ სამუდამოდ და სავარაუდოდ აგისრულდება კიდევაც არ ვიცი, არასდროს არ მიცდია, არც არასდროს არ ამსრულებია და არ ვიცი. მოკლედ თუ გადაწყვეტთ აი ჩამოსვლა, იქნებ ჩაიფიქროთ რამე და იქნებ აგისრულდეთ კიდევაც. ეს კი ჩვენი ჩინელი მოსახლეობა, რომელსაც ალბათ რაღაცა გადატრიალება ჩაიფიქრა და ისე დაიცნენ. არ ვიცი, უკვე შემეშინდა კიდევაც. წავედ. აქეთ უკვე ბარ რესტორნებია, წააგავს ჩვენს შარმენს, რა თქმა უნდა შარმენზე არ არის, ის ის შემოგები, ლამაზი შემოგები და ეს ძველი შემოგები, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში ხალხია ერთობა, ზის ბარში, შემდეგ გადადის აი ამის კიდზე, ატოლიერებს და აი ესე შემდეგ აგრძელებენ უკვე არის ტურისტული მოგზაურობა. Але, але. Like a French bar. არის ყველაზე ვიწრო ქუჩა ალბათ მთელს ევროპაში და შევეცდები ჩავიდე ჩემი გაბარიტებით თუ ჩავედიე უნდა ჩავიდე აი ესე შეიძლება ამ კამერაში განიერი ჩანს მაგრამ დამეწმოთ რომ მხრებთან ძალიან ახლო მაქვს კედლები და მე მგონი მეღარმეტები და სხვათაშორის ამ ქუჩას სახელიც აქვს, იმიტომ რომ ქუჩა. Traffic lights semaphore. Duolingo, friend. Duolingo. Restaurant Chertovka. Chertovka. Yeah. Don't know what to do. Pashi. Oh yeah, now you can go. ჩემი ჯერია შეიძლება გავიდე მეც, მწვანე მაქვს. დავაჭიროთ. დავაჭიროთ კიდევ ერთხელ აი ესე, აი თუ მწვანე და წავედ. ოჰო, რა ვიტრო ქუჩა. ვაი, ვაი, ვაი. ყველაზე ვიტრო ქუჩა მთელ ევროპაში. Oops. Coming out like a bull. ოკეთე ნათ, მაგარი, მეც მომეწონა. შესასვლელი ამ ქუჩის და ეს არის ჩერტოვკა, ესეთი რესტორანია, რაღაც შემაკისეული არის. აქ თუ დაჯდები, მე მგონი რაღაც ჯადოს გაგიგებ. What the? Ну, магария. Чер.
Так, а мы тебя, мы пса, еще мы утрел, да? Ори вашкаци статуе. Арцес ткония, та есть я му гдет, та пса, о, вырди да рацу да час. А, даже хелица, как мог и дебули. Тракуцу не пса, та там еще вин, да, и се пса, вин, там. Походу. Так вот, если ты популярный статуя, вот сейчас. А что они батуми статуи ари, если зезодом здесь, если это не чего еще один, а это Макс Тильси, как это были. Это Магария. Там где мы, это мы упса. А, так сделай. Так сделай. Так. Еще. Йоу. Швейка? Швейка. Швейка, да, это не так. Ну, да, что ты говоришь? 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 Ну, да, что ты Cheers, Mike. Happy to see you. First of many times, I hope. Сила мазес румелиц ходеба мзис часлис дрос да ям котур стилши гакетебул тазарс а эсети ламази элпери дазды шехедет ра ламазия мзис часлис дрос нафил эса оцреба шехедет ра ламази стапилас пери ходеба тели шенова да эс мзис кирови да чрилеби гамопокс мтлиенат Yeah.
ძალიან მინდა ნაყინი. დავდივარა ახლა ბოდა უკვე ისე მინდა ნაყინი და ჯერჯერობით ვერსად ვერ ვიშავე ნაყინის მაღაზია. ნაყინი მიყიდეო. ო გიო. ხო, ზუსტად ეგაა რა შენი ფიქრი. ნაყინი მიყიდეო და მერე გაგრძელებო უკვე იცი შენ რაც არის. ხო და ეგრე მინდა ზუსტად ნაყინი. ო, გონი ნაყინი ვიშოვე. რა ბედნიერებაა ნაყინი. ნაყინი. მაროჟინი მინდა, მაროჟინი. რა თქმა უნდა, ბარები საკმაოდ ბევრია ღამის პრაღაში, ყველა ბარი თითქმის ღია. მაღაზიებიდან განსხვავებით და ხალხი ზიის ერთობა და ეს არის ჩვენი ღამის პრაღა. ეხა კიდე მიემართები სახლისკენ. გზები აქ საკმაოდ კარგად ვიცი, არ ვიკარგები. იმიტომ რომ არაერთხელ ვარ აქ ნამყოფი, როგორც უკვე მოგახსენეთ. და საკუთარი უბანივით მაქვს ეს პრაღა უკვე. Oh, two can do. ეს არის parties going to the GSM operatory O2, რომელიც საკმაოდ გავრცელებულია მთელს ევროპაში. მე არ ქეთვა Vodafone-ით თუ სარგებლო, ფაგერ არის იქით Vodafone-იც არის, რომელსაც საკმაოდ კარგი 4G მიღება აქვს და საკმაოდ კარგად მუშაობს, მინდა გითხრათ, ვიდრე O2. O2-სთან შედარებით Vodafone-ის 4G საკმაოდ სწრაფია. და ძალიან კმაყოფილი ვარ. ასე რომ პრაღაში თუ ჩამოხვალთ და SIM კარტას აიგებთ დროებით მაინც შეეცადეთ Vodafone-ის SIM კარტა აიღოთ ვიდრე სხვა ოპერატორის, იმიტომ რომ Vodafone-ი გაცილებით კარგად მუშაობს. ხო, ახლა მთავარი მომენტი. დღეს გავაკეთე pre-order-ი ჩემს ვიდეო ბარათზე. ეს არის Gigabyte's GeForce GTX 1080 Founders Edition-ი, ეს არის ბარათი. დღეს გავაკეთე შეკვეთა და ხვალ უნდა წავიდე მაღაზიაში და შევიძინო ეს ჩემი ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე ოცნების ვიდეო კარტა, იმიტომ რომ შემდეგში უფრო მაგარი გამოვა და შემდეგ ის გახდება ჩემი ოცნების ვიდეო კარტა და ამიტომ ამ ეტაპზე ეს არის ჩემი გაკეთებული pre-order-ი. მისი ფასი არის აი აქ კრონებზე 21,459 და მე უკვე მოვასწარი აქ და გუგლოთ და ყველაფერით და აი აქ 21,000 გამოდის $839 და აქედან დღეს აეროპორტში დავიბრუნებ და სადღაც გამომივა ჩვეულებრივად თავის ფასი დაახლოებით $720 და მოკლედ თავის ფასში ვიკიდოთ. არანაირი გამბაჟება არ დამჭირდება, მე რომ საქართველოსგან მეკიდა Amazon-ზე დამჭირდებოდა ზუსტად აი ეს $800 $900, მაგრამ დღეს ვერ დავიბრუნებდი და კიდე აი ამ ფასში კიდე უკან დღეს დავიბრუნებ, ეს არის შეკვეთილი და ხვალ მელოდებიან უნდა მივიდე მაღაზიაში. ხო, რა შეიძლება კრონებს, აგერ არის ჩვენი კრონები, აქ არის დაახლოებით 21, აი ეს თანხა 22000-ზე ცოტა კიდე მეტია, აი ეს არის 1000 კრონიანები. საფულე სავსეა. აი ეს არის ჩვენი კრონები და ხვალ ეს ჩემი კრონები უნდა მივცე აი მე საძიძღარ მაღაზიას, რომელმაც აი ამ სისქე ფულად უნდა მოუწეს ერთი ცალი ვიდეო კარტა, ნახეთ რამდენია. მოკლედ ეს არის, ხვალ გავაგრძელებ ჩემ ვიდეო ბლოგს, წავალ შევიძენ ვიდეო ბარათს და შემდეგ უკვე თბილისში და საქართველოში დაბრუნებისას თბილისში დაბრუნებ და უკვე გავაკეთებთ აი ამ ვიდეო კარტის მიმოხილვა საუცილებლად და გასთავარია დღეს თემდე რომ წუწუნებდი ნაყინი მინდა მეთქი, აგერ ნაყინი მიყიდა, ეხა გავიგუდები ამის ჭამით, ოღონდ ცოტა მაზოხისტობა უნდა ჩავიდინო, იმიტომ რომ მარკეტში ვერ ვიშოვე ცოტა დიდი კოვზი და აი ეს პატარა კოვზი თუნდაც ჩიჩქონო ეხლა ჭიანჭველასავით და თან ეს კოვზი
წდება და მაშინია კოუზი არ გადამეკლაპოს ნაყინის მაგივრად. მოკლედ დღეს აწყობილი მაქვს ცხოვრება და უნდა ქეკო ესე, ეს მაროჟნი და ისე უნდა ვჭამა. დროებიც კარგად. აი მოვედით ალზა CZ-ში. ეს არის როგორც ჩვენთან ალტა G და უნდა ავიღო ჩემი გაკეთებული პრეორდერი, ანუ GTX 1080. აქ არის გაკეთებული ჩემი შეკვეთა, ახლა მივალ. მივცემ ჩემი ორდერის ნომერს და გამომიტანენ ჩემ სანატრემ ვიდეო ბარათს. აჰა. $70 მაგ გადაფრინე იმისთვის, რომ რიქში აწავდგე და ნახოთ რა როგორ აღმოგენებენ რიქში. ეს არის რაიონხელ მაღაზია საწყობი. რა თქმა უნდა, ჩვენ ალტაზე ფრაზენტია. და რა თქმა უნდა, გაყიდული საქონელი უკან არ მიიღება, არც და წერია. სად არის ჩემი სანატრელი GTX 1080? მე აუკრიფავ ჩემი ტელეფონის ნომერს და ტელეფონის ნომერზე მიგმული არის ჩემი შეკვეთა. აი ეს არის ჩემი სახელმწიფო, ეს არის ჩემი ორდერ ნომერი და ეხლა უნდა გამომიტანონ ჩემი GTX. How much money do you have? I'm rich, man. I'm rich, bitch. 1,000 kronas? Yep, like that. So the money is facing up, yeah? Uh-huh. Yep, it is. He recognizes mine. ჩემი ფულები. 10 minutes later, still putting money in. სანაპიროზე არის გედების ტბა, ასეძახიან აი იქით ამხარეს. შეხედეთ, ძალიან ძალიან ბევრი გედია, იქ ხალხი აჭმევს, როგორც ხედავ, აქედან როგორც ჩანს. და შევეცდები მეც გადავიდე იქით ხარეს და ცოტა მოვესიყვარულო გედებს და პატარა ინტერაქტივი ჩავატარო მათთან. იქით უნდა გადავიდე აი ესე, უნდა ავიდე აი აქ ხიძე, რომელზეც გადის მატარებელი, აი ესე, გაუყვები აი ამ ხიდს, შემდეგ ჩამოვალ და მივალ აი ამ ლამაზ გედებთან. წავედ ჩემი კაპუჩინო კოლოტვის თან მაგ და მივდივარ გედების ტბაზე.
მოდით ჩემთან დაგელაპარაკოთ. Ხუ, სრომათი გულები ქრიაყვა. მოდით აბა. Can I ask you one more? Thank you so much. Aba ekha shevetsadot tvens gezunias vaqamot. Ha, mikvino. Kvens magna mikvina. No. No. Ah, metse ma ekho. Ata, moitse, moitse, moitse. Modi mogepel. Modi. Vidi fatu gogo modia. მე მგონი გადავჭი, მაგრამ არ უკვე. მოდი. მოდი, მოდი, მოდი. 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 აა, აი. აი. მოგცე, მოგცე, შეახوارოში, მოდი აქ. მოდი. მოდი. Thank you so much. Mokse. Modiak. Modi, au! Debili zagali khara, sheni tita. Debili zagali. Opa! Op, op! Armi Quino! Op, ah! Op, op! Modi, modi, selfie gada, we got, come on. Modi. Op! Modi. Op! Op, op! Ეს ვიდეო სელფი დიდი ფაგა. It's nice. Wait a minute. Hop. ეხლა გავუბედოთ და თავზე დავიდოთ აი ესე. და არ გამოვიდა. აბა თავზე. Опа. Да. Да. Опа, мы. Пауза. Пауза, опа, тавида, тавида, тавида. А. Всё, я понял. Ходи ноги вперёд. Ходи ноги вперёд. Моди моги феро, моди ламазо, моди, моди. Моди. Моди шенц моги феро, моди. Чвени цхени. А, ეს არის ჩვენი цхени. Тбилиси до იყო საქამდე უკვე ჯარში იქნებოდა ჩაყარებული. აქ კი ახლა ახალგაზრდა ბავშვები იღებენ სურათებს რა ის. ძალიან მაგარია. ვერა ვღაფრთ. ასლი სრული ნამდვილად მომა. გადამოვარდი აი ამ ჩანთით ერთად და არ ვიდა ლეპტოპი გამიჩნდეს ამიტომ. აი ესე დაგმაყოფილდები პატარა ბლოგის გადაღები ფენსი. კარგად. აი ესე დიხია რომ ხალხია და ყველაზე ციდობს რაღაც გართობა იყოს რაღაცა დაიჭიროს ესე თქვა. იზიუმინკა როგორც იყვიან, ოღონდ ქართულად არის არ ვიცი როგორ ქიშმიშ ვერ გადავთარგმნი.
მოკლედ დაიჯერე რაღაცა მომენტი, რაზეც შეიძლება გაიხარო ზონ პატარა. დრომა ინც თავისი ცხოვრების რაღაც ნაწილი გაიხარო. ხალხსაც შეეხება ძალიან ძებული, არ ვიცი როგორ როგორ გამოვხატო, მაგრამ საკმაოდ მხიარული ხალხია, ისეთივე როგორც ევროპის სხვა დანარჩენი ქვეყნებში. საერთო ჯამში მომწონს საკმაოდობა. ეცი გალები, კულტურული ფაქტორები. ჯერჯერობით ენა ისე კარგად. ტრამვაების ქვეყანაა, მოკლედ. და აი ამ ელექტრომობილების. და ყველაზე მაგრა რაც მეტამომიყვამე. აი ეს კაფეები რა. ყველგან აბსოლუტურად ვიწრაღაში ნამყოფია. დააფიქსირებ, რომ ყველგან აბსოლუტურად ყველგან არის კაფეები. ალბათ ის უბრალოდ ვიზუალურად სილამაზის არის გაკეთებული. სპარს ვერაფერს ვერ ვი ბოთელ? Что за ботел? Boat. Ah, boat. It's a boat. Ah, okay. I think it's about 30-35 euros a night, something like that. Ah. This is boateli. Modis sitkvidan boat ინგლისურად. Ano, eseti gemi. Da sasturo restorania, როგორც gemi. How much for it? About 35 euros, I think. Aha. 25 ევრო დაახლოებით ერთი რამ. მე ხა ჩვენ ვიდეთ სანაპიროზე. დინარე, აი კვატი. Там мы его покушаем. Здесь любят так, са. А, бати ყოფილა უკაცრავად, შემიშა და კვატი და ბატი. ჩვენ ერთ სანაპიროზე. And the name of the river? Vltava. Oh, es aris Vltava, dinare Vltava. Tkvarze gatsibeli tidia da ghrma. Poza et khalki ikribeba akhlgazdoba barebia sanapiroze ertobian. Gaviar chvens gaviseinat. Nakhot ras tavatsmebit siakhles. ხო, ლუცხავენ. ეს არის ბიო ტუალეტები. ბიო ტუალეტი. და ეს ტიპი. პორტა პარის. If that's a guy, those shorts are way too short. Uh-huh. I think his dick is longer than those shorts. I think he has a smaller one. არის ესეთი ბარები, რომელიც გემებზეა განთავსებული, ლამაზად არის გაკეთებული, ესე დეკორატიულად მოწყობილი წყალზე. შეგიძლიათ გადახვიდეთ აი აქ, გაჩნდეთ ბარში. ესეც ჩვენი სანაპირო ვოლტავაზე. Считается, что каждый человек пьет столько много литров,
То есть, когда они посчитали, то говорят, это не может быть, потому что у меня столько много людей. То они посчитали, что actually, like, children are included in it. Нет, туристы же тоже приезжают. Ну, туристы, but when they did the count, they're like, the average can't consume this much. That means children have to be included, so they actually lowered the age to fit into the like, percentage of the amount of people drinking. Yeah. То есть, it's like every person drinks, like, many, many liters of, you know, more than in Germany? Yes, it's the number one beer consuming culture. Wow. Gaming Capitani Morgani, რომელიც არავინ არ იცის ვინ იყო საერთოდ და ნამოყოფია თუ არა საერთოდ ჩეხეთში. Мара куяс. თავისუფლად შეგიძლიათ აჭამოთ გებებს, ისინი ახლოს მოდიან და სახალგაზრდობა უყრის საჭმელს და ძალიან ახლოს არიან მოსახლეობასთან. მოწონთ ხალხი, არ ეშინიათ. ჩვენგან განსხვავებით, სადაც შეჭამეს რამოდენიმე გედი ზოოპარკში, აქ სულ განსხვავებულად არის სიტუაცია. აქ მათ ხალხის არ ეშინია და მოდიან და ჭამენ ხალხის ხელიდან. Да, ესე შეგიძლიათ დათქვეთ ამ ლამაზი ქმნილებები. Ახეთ ძაღლები არიან, რომელთაც გადაუგდებენ რაღაცა და მოიტანენ დინარეში. აი, და მოკლედ ცხოველები ხალხთან ძალიან ახლოს არიან და არ ეშინიათ. უკვინა კიდევაც, ვაჟ ბატონმა. ეს ძაღლი მე მგონი მთელ ქალაქს უყვარს და აი გამოუცდა კიდე. გოგო გაიჩიტა გოგო. სოფანი. საკონცერტო დარბაზი, სადაც წლების განმავლობაში უკრავდა მოცარტი. დიახ, სინამდვილეში აქ მახლა მოცარტი უკრავდა. Wow. In memory of Mozart's Don Giovanni, premiered in this theater 29/10/1787. 1787. Yeah, so he premiered Don Giovanni here, Mozart did. Because Mozart and Beethoven both lived in Prague for some time. That's how interesting I'm looking. Now, these houses are worth probably 10, low tens and up. I'd say the smallest place around here is worth 10 million and more. I looked at them, there's a place here, 4 million, it's a small little apartment. There was one place here, they were selling one square meter for 15,000 corona per square meter. That's like over $1,000, or good, no, it's like 700 and something dollars per square meter. Mucha, Dali, Warhol, though I think it's fake Warhol. I think Dali and fake Mucha.
I think everything in there is not real. This is me. Wow. Beautiful. Ramazit Kenyans. Pingis მოყვარულებისთვის ეს არის სწორედ ის ქუჩა, ვისაც უყვარს მაღაზიებში სიარული და შოპინგების ჩატარება. აი ეს არის სწორედ ის დაყოლება ტურისტებისათვის და ყველასათვის საყვარელი დაყოლება, ვისაც უყვარს საკუთარი თავის პატივისცემა და დასაცულის შეძენა. აი ეს არის სწორედ ის ადგილი და ეხლა მე მივდივარ ჩემ უსაყვარლეს ბრენდის მაღაზიაში, რომელსაც ქვია Lacoste. ძალიან მიყვარს ეს ფირმა და ყველა ქვეყანაში სადაც კი ნამყოფია აუცილებლად პირველ რიგში Lacoste-ის მაღაზია უნდა მოუძებნო და იქ უნდა შევიდე. აი ეს არის ჩვენი Lacoste და წავედი. შევიდე რა ხდება, ნახო, შეიძლება შევიძინო კიდევაც რამე, ოღონდ თავია ღია დამხდეს. ხო, ღია ყოფილა, თუ გადაღებას არ შემიშლიან, გადავიდე აუცილებლად. Да цаведит. Lacoste, როგორ მიყვარხარ? Магазия, სადაც ოფის მისარია ხოლმე შეხვა, ეს არის სათამაშოების магазия. Атара ბავში მისარია ესეთ магазиის შემოსვლა. Ასევე დათვალიერება და ტიპა ძალიან მაგარია. ყოველთვის. როგორც ამაში ისე პროშევიდა სათანადოების მაღაზიაში და რაღაცა შევარჩიო და შევიცინო ჩემი ისტორიის. გამაგარია. ეს თამაში მახსოვს ბავშვობაში ზარულეო მერქვა და პატარა მანქანების სატარებელივით იყო. ეს თევზი ალბათ წყალში დაცურა თუ რა შევა. ძალიან საინტერესო რაღაცეებია, ნახეთ რა სილამაზეა, რა მაგარია კარუსელი ზოგადად სათამაშოების მაღაზიაში. ესეთ ჩვენი კვადრიკები. ეფს. პატარა კვადრიკი. ნანო დრონ. ჩემი საყვარელი კვადრიკები, ნანო კვადრიკები. აა, მაინკრაფტი. Minecraft-ი გადაიღე, Minecraft-ი, აი Minecraft-ი. აი ესეც თქვენი საყვარელი Minecraft-ი, ხედავთ? Minecraft-ი გადავიღე live-ში, აი. ეხო პირდაპირ რომ კონდეს აი აქ დავსტრიმავდი Minecraft-ს. Minecraft-ი გადაიღე, GTA გადაიღე, Minecraft-ი. Minecraft-ი, Minecraft-ი.
აი როგორ ერთობიან ჩვენ მაღაზიაში რო იყოს გამყიდველის სახეში მიარტყავდა რასაშებიო გასაყიდ რაღაცას რატო იღებდა ხმარო ხო მოკლედ აი ესე იქნებოდა ეს ყველაფერი არანაირი გაყიდული საქონელი უკან არ მიიღება და ასე შემდეგ ესეთი წარწერები მაღაზიაში არ არის და არც იქნება იმიტომ რომ ეს არ არის საქართველო ამიტომ აქ შეგიძლიათ ყველაფერი გასინჯოთ დაინახოთ შეხედოთ იყიდოთ და შემდეგ დააბრუნოთ კიდევაც დიახ და არავინ არაფერს არ გეტყვის ამის გამო ჩემი საყვარელი Iron Man-ი გავასწოროთ Iron Man აი მეორე დღეც გადაგორდა ჩვენს პრაღაში და ეხლა ცოტას გავისეირნებ კიდე და დავბრუნდები სახლში შენობა ძალიან მოგვიყვარდა ძალიან ლამაზი შენობაა ეს როგორც ჩანს ეს არის ოპერისა და ბალეტის თეატრი გედების ოპერაც გედების ტბაც გადის რა თქმა უნდა ჩაიკოვსკი და საკმაოდ ხალხმრავლობა ეს არის ჩვენი მოტოების გამოფენა და გაუკვეთავ გზას სანამ დაბნელდება შეგვიძლია კიდევ დავათვალიეროთ რაღაც გავხდი კონტროლი მომხდარი და წესდება და ეხა ალბათ მივალ მოლთან ერთწოდებული შოპინგ ცენტრია კიდევ აქეთ და შევალ ნახავთ რაღაცია იყოს თუმცა ყველაფერი უკვე ყოველნაირზე მეკეთება ყველა მაღაზიას და მაგდები ამიტომ ისე შევეძები ფშევას ის მაღაზიაში და სანამ რაღაცა საერთოდ არ გამოვალო უბრალოდ ესეთი ქუჩები სადაც ტურიზმის ცენტრია სადაც ტურისტები ძალიან გადაკეთებია და ტურისტების მოსვლა რა თქმა უნდა არ არის და ხალხს საშუალება აქვს ფეხით გადაადგილდეს ეს პრობლემოთ ამიტომ მხოლოდ ერთადერთი ტრამვაის გზა არის და ორჩანჩანები თავისუფლად ვერ მოძრაობენ მხოლოდ ტურისტები გადაადგილდებიან ფეხით აა ეს არის ტრამვაი და ვეძებ შოპინგ ცენტრს, აგერ არის შოპინგ ცენტრი, მაგრამ თუ არ ვწდები ესეც ახლა მალე დაიკეტება, ან თუ უკვე დაკეტილი არ არის, შევიდეთ გავარკვიოთ რა ხდება. ო, ჯერჯერობით ყველაფერი გია, იმედია არ დაიკეტება. საკმაოდ დიდი შოპინგ ცენტრია, მგონი ჩვენ მოლზე გაცილებით დიდია, დიდათ იმიტომ თვლი რომ ჩვენ მოლში პროდუქტებიც ჩვეულებრივი პროდუქტებია და შემდეგ მეორე სართულზე რაღაც აპარატურა და ტანსაცმელი, მაგრამ აი აქ არის მხოლოდ და მხოლოდ ტანსაცმელი, როგორც ვატყობ და ამიტომ ვამბობ რომ ის საკმაოდ დიდია. აჩვენებს
ძალიან ბევრია და რა თქმა უნდა რუზული ფასებიც არ არის ჩაოლები ფასებია ჩვენი მოსხოვებით ძალიან მაგრამი და ნაყინი და არ ვიცი რა დაღამდა ბაღაში როგორც იქნა გამოვახციე აი ამ მარკეტიდან ნახეთ რა ლამაზია, როდესაც იმქება ღამე ყველაფერი. შენობები ამეთებული, ძალიან ლამაზად ჩანს. და ეხლა უკვე უნდა დავუყვე ჩემი სახლის მხარეს. ეს არის ბიძია პატრული. საკმაოდ წყნარი პოლიცია აქ უნდა ვთქვათ. სადაც ფაქტობრივად აი ეს ჩუმად ჩურჩუბებს და ისე ლაპარაკობს პოლიციელები ძალიან მეგობრული განწყობილი. მეგობრულად არიან განწყობილი არა მხოლოდ აი აქ ტურისტულ ზონაში, არამედ გარეუბანშიც და სხვა ადგილებშიც. მოკლედ რამოდენიმე ცადე სურათის გადაღება პოლიციელთან და უპრობლემოდ გამთანხმდნენ ჩვეულებრივი ეს მოხდის. არდაი პრობლემა არ არის მათთან, სურათის გადაღება, ვიყავი ასე პრეზიდენტის სასახლის წინ და იქაც გადავიდე სურათები პოლიციელებთან ერთად. არც იქ არ შემქმნია არანაირი პრობლემა, მინდა გითხრათ, რომ ჩვენთან არ ვიცი რა მოხდებოდა იქ, პროსტა კადრის მიღმაც პოლიციელი რო აღმოჩენილი იყო, მოვიდა და ალბათ გაჭმევდა იმ კამერას რა. მოკლედ ევროპა ყოველთვის ევროპაა და ყოველთვის გაწონასწორებული ხალხია განსხვავებით ჩვენგან. ნუ ჩვენგან ყველა განსხვავდება, მაგრამ მაინც ის ყოველ შემთხვევაში. გალამაზია სახე ჩანს. იწყობა ნელ-ნელა სახე რეალისტოს. Oh,